Ardgeni șemne, da, ce nu-i șesau șemne, că rad șeheba rezoluția, romulc, s-a ținut hoda debatebi, Europis Parlament și da, șemne, mohogam, mohogam, vrebebi, este cineva ce nu-i s-au oprit, tavari tema. Și principiul este scovul să-l schdeba, este tiram de amas, ucui scovul speculația, ritiari este documente, cam orice uli gneba od cansu a bulda, rogor apasim tema zogadat. Sau am și dobis, mi vei salme biciuens telema cu rebels, da, madlova schihtit moțul lui Suis. Marta, Europa Parlament, este rezoluția aris, sacmaut nișnulovani rezoluția, imis gatuali sine biteți rom, esaris ahali Europa Parlament, este anu șarșan arceului Europa Parlament, este pirueli angarișii, sacartuelos mier, asocirebis, hălșec ulebis, șesrulebis, șesaheb. Da, molodinebi, ratkmaunda, ihorom, am rezoluția și aici, aheboda, aici, progresii romeli, scoecanam, ganvlo, eurocaușitan, tahlo, bis, gzaze, da, și să vă amintesc, este molodinebi, gamart, da, ide, simitom, zalian, da, debiti, gamohmaure, mohua, im, reforme, bisciatare, bas romeli, sakartolom, am. Celebși Gana Horțiela, tuitonat Agnișne, ce s-au alșirom, Agnișnulia, Europarlamentis Mierom, Sakartveloaris, Harid, Mtkice, partniori, Eurocaușiristuis, regionși, da, Mizan Mimartulat, Uahlou Deba, Europa asta o reforme. Tamitom, ce ai nișe pasă, bitesi, o sacmă od pozitivuri documenti, Romelic, kide upro met, ase utkvat, molodinebs achens Eurokavshiris khridan, rom sakartvelos zarmatebit ganakhorcielebs reformebs, da kide upro metad dauakhlodeba Eurokavshiris momoval or sam tselitsatshi. Ra chexeba sakutri opozitsiis kritikas, romlemat erteti tsitata iqo eseti, ro eseti kritikuli dokumenti mat saertot ar unakhavt, es aris 36 punktisgan shevdgari adgverdiani dokumenti, sadats principiul ძალიან ბევრია შექება მაყოფილების გამოხატვა სხვადასხვა რეფორმასთან დაკავშირებით და საუბარია პრაქტიკულად ხშირ შემთხვევაში ცოტა წარსულ საკითხებს ეხება უბრალოდ ის აღნიშნულია მაგალითად დადებითად არის მოხსენიებული 8 მარტის შეთანხმება ასევე შექებულია პრეზიდენტ ზურაბიშვილის ქმედება და მთავრობის ქმედებაც რა ის შედეგადაც მათ აღასრულეს პრეზიდენტის შეწყალება როცა ოპოზიციის ლიდერები შეიწყალა და პრაქტიკულად ამ ხელ შეუწყო წინა საარჩევნო პროცესის მეტ დამშვიდებას ამის მიუხედავად აქცენტი კეთდება პრინციპში ოპოზიციის მხრიდან მოისმენთ ისეთი განცხადებები რაც თითქოს უკავშირდება არჩევნებს და არის ისეთი მოწოდებები რომელიც მუდამ ხდება ხოლმე რომ საჭიროა მოკლედ მეტი პროგრესი და ევროკავშირი ამის მხარდაჭერი აი რომ მიუყვეთ ესე თქვა თავებად რა შეეხება პირველ რიგში ლეგალურ ნაწილს ანუ იურიდიულ საკითხებთან დაკავშირებულ ნაწილს რაც გამოყოფდი ამ ხრევ იმიტომ რომ ტექსტში არაერთხელ არის მოხსენიებული დადებითად სასამართლო საკონსტიტუციო რეფორმა რომელთაც შეიცვალა პროპორციული არჩევნებია რომ 24-ში მთლიანად პროპორციული არჩევნები იქნება და არის გამოხატული მზადყოფნა რომ იქნება მხარდაჭერა სასამართლო რეფორმის მიმართ და ასე შემდეგ რაც გამოყოფდი ყველაზე მეტად ყველაზე მეტად მე გამოვყოფდი საპარლამენტო დემოკრატიის კონსოლიდაციის ნაწილს, რომელიც მოხსენიებული არის ამ რეზოლუციაში და კერძო ზუსტად იმას, რომ ქვეყანამ გადადგა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი საკონსტიტუციო რეფორმით და მათ შორის საარჩევნო რეფორმით, იმისათვის, რომ საქართველოში დამყარდეს საპარლამენტო მართველობის სისტემა და ასევე არჩევნები იყოს მეტად უბრალოდ საარჩევნო სისტემა იყოს მეტად პროპორციული და მეტად ასახავდეს ხალხის განწყობებს მთავარ საკანონმდებლო ორგანოში. ეს აშკარად და ხაზგასმით არის წარმოჩენილი ამ დოკუმენტში და შესაბამისად ახლა ამის უარყოფა არ ვიცი როგორ შეიძლება ვინმეს მიერ. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეზოლუციაში ცალსახად და მკაფიოდ ევროპარლამენტი მიესალმება იმ სექტორულ რეფორმებს, რომელიც გატარდა ხელისუფლების მიერ
Eurocaușitan da ახლობის კუთხით და ეს კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობებს აჩენს ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის, იმისთვის რომ გამოვიყენოთ ის სიკეთეები და ის სარგებელი, რომელიც მოაქვს თუნდაც მაგალითად თავისუფალ ვაჭრობას ევროკავშირთან. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და გამოსაყოფია ის ფაქტი, რომ რეზოლუციაში ასახულია განათლების კუთხით რამდენად ჭიდროა თანამშრომლობა საქართველოსა და ევროკავშირ შორის და ის რომ 7500-ზე მეტმა სტუდენტმა და პროფესორმა უკვე ისარგებლა ერასმუს პლუსის პროგრამით, რომელიც ასევე განათლების სფეროში ჭიდრო თანამშრომლობის და ინტეგრაციის ერთ-ერთი მთავარი მაჩვენებელი და ინდიკატორია. Ასევე ერთსაც ვიტყვი, ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი იყო ის, რომ უკანასკნელ ხანს ძალიან გახშირდა საქართველოს წინააღმდეგ კიბერშეტევები. Და ევროპარლამენტი სწორედ მოუწოდებს ევროკავშირს, რომ მეტად დაეხმაროს საქართველოს იმისთვის, რომ საქართველოში შეიქმნას შესაძლებლობები, რათა ასეთი კიბერ თავდასხმები მომავალში თავიდან იყოს აცილებული. Კი, დადანაშაულებულია რუსეთი და პრაქტიკულად ზუსტად ჩარჩან ოქტომბერში, 28 ოქტომბერს თუ არ ვცდები, განხორციელებული კიბერშეტევა, რომლითაც ჩვენი ტელევიზიაც დაზიანდა და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში შემდეგ ვერ აღიდგინა ეს კომპიუტერული სისტემები, რომლითაც ზიანი მიადგა, შემდეგ ჩატარდა გამოძიება და საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერით დადანაშაულდა ამაშიც რუსეთი და ცხადია, რომ რუსეთის მიმართ აქ არის მოწოდებები, როგორც ჩაურევლობის შესახებ, ასევე იმვალდებულების შესასრულებლად, რაც ოკუპირებულ ტერიტორიაზე რუს მხარეს გააჩნია. გარდა ამისა, რა განათლებას შეეხეთ, იქ არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ჩანაწერი, რომელიც უკავშირდება ენერგეტიკულ პროექტებს. Საუბარი არის რაღაც ევროკავშირის დიდ პროგრამაზე, 3 მილიარდზე მეტია, მე მგონი, მისი ბიუჯეტი და იმის გათვალისწინებით, რომ უნდა მოხდეს ბიომრავალფეროვნების შენარჩუნება, გარემოს დაცვა, განსაკუთრებით დაცული ტერიტორიების და ადგილობრივი მაცხოვრებლების უფლებების, ამის გათვალისწინებით უნდა მოხდეს ძალიან მნიშვნელოვანი ენერგეტიკული განვითარება და ზრდა, ეს თვალსაჩინო 21-31 პუნქტში წერია. Უნდა მოხდეს ეს განვითარება იმისათვის, რათა საქართველო მეტი დამოუკიდებლობა მოიპოვოს. Ანუ ამ მხრივ რაღაცნაირად ეს დოკუმენტი პრინციპში ქვეყნის ცხოვრების ყველა ასპექტს ფარავს. Კიდევ ერთი საინტერესო საკითხი, ეს არის შეფასება იმ უახლესი პრობლემის, რაც ეხება მსოფლიო გლობალურ პანდემიას და ნათქვამია, რომ საერთაშორისოდ არის აღიარებული საქართველოს ძალისხმევა პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში. რა არის კიდევ საინტერესო ამ მხრივ? Რატო მნიშვნელოვანი ევროპის ეს შეფასება? Ძალიან მნიშვნელოვანია ეს შეფასება, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველო მართლა აჩვენა ძალიან წარმატებული მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ხელისუფლებამ და საზოგადოებამ ითანამშრომლონ ამ უხილავი მტრის კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში. Რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ეს მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში განხორციელებულმა დემოკრატიულმა რეფორმებმა და ასევე ღიაობამ და საჯაროობამ ხელისუფლების მხრიდან საზოგადოებაში დაამკვიდრა ხელისუფლების მიმართ ნდობა. Რომ არ ყოფილიყო ეს ნდობა, რა თქმა უნდა, საზოგადოება ასე არ გაყვებოდა ხელისუფლებას იმ ზომების დაცვაში, რაც აუცილებელი იყო პანდემიის შესაკავებლად. შესაბამისად, თუ ჩავხედავთ ამ სიტყვებს, რომელიც ამ რეზოლუციაში წერია, სწორედ ამაზე ხდება ხაზგასმა, რომ საზოგადოებამ და ხელისუფლებამ ერთად წარმატებით იმუშავეს იმისათვის, რომ პანდემიის შედეგები ყოფილიყო ნაკლებად მტკივნეული ქვეყნისთვის. Და ეს არის სწორედ ყველაზე უფრო დასაფასებელი ამ შემთხვევაში, რომ ჩვენ ერთად ხელისუფლება და საზოგადოება ზრუნავთ ქვეყნის უსაფრთხოებაზე, იქნება ეს ჯანდაცვის მიმართულებით თუ სხვა მიმართულებებით. Შეფასება, რომელიც უკავშირდება მედია გარემოს და ზოგადად საინფორმაციო ველს, რეზოლუციაში წერია, რომ ისინი აფასებენ
medias, media garemo საქართველოში და დახასიათებულია როგორც დინამიური და პლურალისტული, თუმცა პოლარიზებული. Თქვენი აზრით რას უკავშირდება ეს შეფასება? Მე ვფიქრობ, რომ ეს მართლაც ესეა, იმიტომ რომ პოლიტიკური პროცესია მთლიანად საქართველოში პოლარიზებული და ეს ამარჩევნებზეც გამოჩნდება, ისე როგორც არაერთ წინ არჩევნებზე გამოჩნდა. Თქვენ დღეს როგორც უკვე მართველი გუნდის წარმომადგენელი, როგორც შეგიძლიათ თქვა დაახასიათოთ ის პოლიტიკური პროცესი, რომელიც მედიაშიც არეკლილია საქართველოში? Მე ვსრულად ვეთანხმები იმ შეფასებას, რომელიც არის ევროპარლამენტის მიერ. Საქართველოში ნამდვილად არის ძალიან დინამიური მედია გარემო და ასევე არის ძალიან პლურალისტული, იმიტომ რომ დაახლოებით 100-ზე მეტი მედია საშუალება არსებობს საქართველოში უკვე. Კი ბატონო, ხო, თუ არ ჩავთვლით ონლაინ მედიას, გაზეთებს და ასე შემდეგ, შესაბამისად ნამდვილად ეს გარემო არის მრავალფეროვანი. Ასევე ვეთანხმები იმას, რომ მედია გარემოც არის პოლარიზებული და ეს გამოძახილია იმისა, რომ თითოეული მედია საშუალების უმრავლესობა მედია საშუალებების უკან დგანან გარკვეული პოლიტიკური პარტიები და შესაბამისად ის, რომ ზოგადად პოლიტიკურ პარტიებს შორის საქართველოში არის ძალიან ღრმა პოლარიზაცია, ეს რა თქმა უნდა თავისთავად აისახება იმ მედია მაუწყებლებზე, რომლებიც ამ პოლიტიკური გაერთიანებების უკან დგანან. Მე ვისურვებდი, რომ საქართველოში როგორც პოლიტიკურ სივრცეში, ასევე მედიაში იყოს ბევრად უფრო მეტი საგნობრივი დისკუსია, რაც თავისთავად შეამცირებდა პოლარიზაციას, გადაიყვანდა ამ დისკურს მე უფრო მეტად შინაარსობრივ დისკუსიაში, იქნებოდა თუნდაც იდეოლოგიურ დისკუსიაში, იქნებოდა ეს მემარცხენეების და მემარჯვენეების ჭიდილი, თუნდაც ან ცენტრისტების და ასე შემდეგ, რაც ჩვენი საზოგადოებისთვისაც ასევე ბევრად უფრო მისაღები იქნებოდა და ბევრად უფრო გაუადვილებდა მათ არჩევანს სამომავლოდ. დღეს ჩვენ ვხედავთ უბრალოდ ერთმანეთის პიროვნულ შეურაცხყოფას, რაღაც მუსაგნო დისკუსიას და ეს რა თქმა უნდა ძალიან სამწუხაროა და ეს არ იძლევა საშუალებას, რომ თუნდაც პოლიტიკური სისტემის განვითარება მოხდეს სწორად. ჩვენ ხედავთ კიდევ ერთ რამეს, ეხლა ვიტყვი, რასაც მიუხედავად იმისა, რომ ცალკეული ფრაგმენტები არის, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ თავის მხრივ მოწოდება, ერთ-ერთი უკავშირდება თუნდაც იგივე 20 ივნის, სადაც ნათქვამია, რომ უნდა მოხდეს რაღაც გამოძიება და მოკლედ მშვიდობიანი პროტესტის უფლება უფრო მეტად უნდა იყოს დაცული. მე დამჩა შტაბეშტილებო, რომ ეს უფრო ფრაგმენტული ხასიათისაა და მთლიანი სულისკვეთება არის პრინციპში შეფასება იმ პროგრესის, მით უმეტეს ისეთი დოკუმენტების ფარგლებში, როგორიც არის ასოცირების ხელშეკრულება და თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, იმიტომ რომ სწორედ ამ პროგრესს აფასებს, რომელიც რომ მოკლედ ეს პროგრესი მიდის წინ და გრძელდება. აი ამ კონტექსტში წარმოუდგენელია, ვინმე გაეცნოს მთლიანად ამ დოკუმენტს და თქვას, რომ ქვეყანამ გადაუხვია დასავლური ვექტორი და როცა თქვით, რომ რას უკავშირდება ქვეყანაში და პოლიტიკური დებატები, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბრალდება, რომელიც უკვე 8-ზე მეტი, უკვე 9 წელია ისმის ქართული ოცნების მიმართ, ეს არის სწორედ მისი ანტიდასავლურობა და პრორუსულობა. ოპონენტები, რომლებიც ეცნობიან აი ამ ტექსტებს და ხედავენ იმ პროგრესს, რაც ქვეყანაშია და მით უმეტეს თუნდაც იმ დოკუმენტებს, რომელიც ამ მთავრობის პირობებში მოეწერა ხელი და რომელიც შეფასების რეზოლუციაც არის ეს, საუბრობენ მუდმივად აი ამ საკითხზე და ამას ვერ გაცდა პოლიტიკური ბრალდება. თქვენ რას უპასუხებდით მათ? Პირველ რიგში სასაცილოა იმაზე ლაპარაკი, რომ ქართული ოცნება არის ანტიდასავლური ძალა. Როდესაც რომელიმე პოლიტიკური პარტიის მით უმეტეს მართველი ძალის შეფასებებს ვაკეთებთ, ჩვენ უნდა გადავხედოთ იმ შედეგებს, რა შედეგებიც გვაქვს. Შევხედოთ თუნდაც ევროპასთან ინტეგრაციას და დავინახავთ, რომ მას შემდეგ, რაც ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში, მოხდა ვიზა ლიბერალიზაცია, მოხდა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გაფორმება ევროკავშირთან და მოხდა ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა ევროკავშირთან. ეხლა ხო სრულიად ალოგიკურია, რომ თუ ქართული ოცნება ანტიდასავლური ძალა არის, მაშინ ეს ასეთი ნაბიჯები, ინტეგრაციული ნაბიჯები ევროკავშირთან რატომ იყო გადადგმული? იგივე შეგვიძლია ვთქვათ ნატოზე. დღეს თითქმის ყველა
თანხდება იმაზე, რომ ნატოსთან საქართველოს ურთიერთობა ასეთი მჭიდრო არასოდეს არ ყოფილა. Დაარსდა საწვრთნელი ცენტრები, ყოველ წელს მიმდინარეობს, ახლა დღესაც, როდესაც ჩვენ საუბრობთ, მიმდინარეობს სამხედრო წვრთნები ნატოს პარტნიორებთან ერთად. Საქართველო კიდე უფრო მეტად ურთიერთთავსებადია ნატოსთან. Შესაბამისად, ეს ყველაფერი გაკეთდა ბოლო 8 წლის განმავლობაში. Ამიტომ საუბარი იმაზე, რომ ქართული ოცნება შეიძლება იყოს ანტიდასავლური ძალა ვინმე ხრიდან, ყველანაირ არგუმენტს არის მოკლებული ზუსტად აი შედეგების გათვალისწინებით, რა შედეგებს დღეს გვაქვს ჩვენ. Შესაბამისად, ოპოზიციის ეს კრიტიკა, აი წეღან ლაპარაკობდი უსაგნო კრიტიკაზე, ხო? Აი ზუსტად ეს არის უსაგნო არის ეს კრიტიკა. Ყველანაირი კონსტრუქციული კრიტიკა არის მისასალმებელი, თუმცა როდესაც საქმე ეხება უკვე უსაგნო კრიტიკას, ეს უსაგნო კრიტიკა არის მიუღებელი. ჩვენი დრო იწურება და ბოლო კითხვას დაგისვამთ. Აღნიშნულია ამავე დროს, რომ მაყოფილებით აღნიშნავს ევროკავშირი, რომ ევროკავშირი წარმოადგენს საქართველოს ყველაზე მსხვილ სავაჭრო პარტნიორს, 27%-ია ჩვენი მთლიანი სავაჭრო ბრუნვის ევროკავშირთან და სწორედ აი ამ დოკუმენტების დამსახურებაა და ცხადია, რომ ეს ზრდადი მაჩვენებელია. Და როცა დებატებისას გაკეთდა სხვადასხვა არაერთი ევროპარლამენტარის კომენტარი, იქ უკვე ძალიან კაფიოდ გაისმა ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივა და აი აქაც B პუნქტში პირდაპირ წერია და არის ესე ვთქვათ გადამისამართებლა ევროპის კავშირის დებულების 59 მუხსა და რომის დეკლარაციაზე 2017 წლის 25 მარტიდან, რომ ნებისმიერ ევროპულ ქვეყანას შეუძლია განაცხადოს ევროკავშირის წევრობის სურვილის შესახებ და თუ ის აკმაყოფილებს კოპენჰაგენის კრიტერიუმებს. Თქვენ რას ფიქრობთ ის გზავნილი შეფასებები, რომელიც გაკეთდა არაერთი ევროპარლამენტარის მხრიდან, რამდენად სწრაფად მიდის საქართველო ევროკავშირში სრული ინტეგრაციის გზაზე? Ზოგადად ევროპარლამენტარები თავიანთ განცხადებებში უფრო თამამები არიან ხოლმე, ვიდრე თუნდაც ევროკომისია ან საბჭო და ეს პარლამენტს ახასიათებს. Რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი იქნება მომდევნო 2-3 წელიწადი, როდესაც ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების უდიდესი უმრავლესობა უნდა შეასრულოს საქართველო. Და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ ასე ვთქვათ საშინაო დავალებას წარმატებით გავართმევთ თავს. Ამის შემდეგ, მას შემდეგ რაც ეს ვალდებულებები ჩვენ უკვე შესრულებული გვექნება, ჩვენ თამამად მივაკაკუნებთ უკვე ევროკავშირის კარზე და შეგვეძლება უკვე მოვითხოვოთ სრულფასოვანი წევრობა და უკვე გაწევრიანების წინა პროცედურების დაწყება. ამიტომ აქედან გამომდინარე ეს ჩანაწერიც, რომელიც თქვენ ახლა წაიკითხეთ, ეს ჩანაწერი არის ერთგვარი მინიშნება საქართველოსთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ თუ საქართველო აი ამ ხელშეკრულებით ნაკის ვალდებულებებს კარგად გაართმევს თავს და გააგრძელებს იმ გზას, კი ბატონო, ანუ რაც მე რისი მოყოლაც მე დავიწყე წეღან, რომ ეს ვიზა ლიბერალიზაცია, შემდეგ თავისუფალი ვაჭრობა, შემდეგ ასოცირების ხელშეკრულება, ეს ყველაფერი არის ნაბიჯები იმ სანუკვარ მიზნამდე, რომელსაც ქვია ევროკავშირის წევრობა. Და ყველა ქვეყანამ, რომლებიც დღეს არიან ევროკავშირის წევრები, მათ შორის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებმა, ეს ეტაპები გაიარეს. Შესაბამისად, ჩვენ ვართ ახლა აი ამ ეტაპზე, როდესაც უნდა შევასრულოთ წარმატებით ეს ნაკისრი ვალდებულებები და ამას აღიარებს თვითონ რეზოლუციაც, რომ საქართველო ამ გზაზე დგას და შემდეგ უკვე გადავალთ სრულიად ახალ ეტაპზე. დიდი მადლობა, ნიკა, ეს არჩევნები იქნება მნიშვნელოვანი, მისი ისე ჩატარება, როგორც ხშირად იძახიან მართული ფონდის წევრები, მშვიდობიანად და ლეგიტიმურად, რაც საქართველოს მისცემს საშუალებას გააგრძელოს ის გზა, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში მოწვევისთვის. დიდი მადლობა.